ხუთშაბათს 22 საათზე. მაკარონი თუ ძეგლია, მაშინ ხაშლამა მუზეუმი მაინც უნდა იყოს. დიახ. თუ კი ბევრმა ცუდმა და ნეგატივმა დაგალა, გადმორთე და გვიყურე, ჩვენ ყოველთვის აქა ვართ. ბევრს გაცინებთ აბა რა, დიდი ხარ თუ პატარა, ადამ დალიდან დალი. ქართველია ბალანჩინი, ბაგრატიონი შამილი, შახი შახის ბებია. ეტყობა კაი რამეები მიყიდა მეთქი რა რა. ეს მხოლოდ ჩემოდანი რომ გახსნა და არის კარაქიც საოცრად. ვირო მადლიო. ემასე გამართული ვიდი. ეს მე ვინა გადამთრა და ვის არ დაურევია, ღვინო ლუდი არაყი ვის არ აურევია. მაგრამ ვის ისტორიას გავიხსენებდი თუ არა მამაჩემის და ესე მირეკავს. გაზაფხულზე რო პირველი ჩიტი მოდის ხოლმე, აი ასე რო გალობს, ილია ჭავჭავაჭი. ქალი მოდის რა და აქეთ ხელში უკავია ფიშკები და აქეთ სიგარეტი აქვს და სამარხუ არაფერი არ აქვს. სასიდედ რო წამომადგა, ყოცნა რომ დავაპირეო, რა ვარსკვლავზე დავიბადე ამი, დედა ვაპირეო. ბაატა გულიაშვილის და ნიკა არაბიძის შოუ.